ახალი ქართული სახელმწიფოსთვის პრობლემები, რომელიც ბოლო 3 ათეული წელია ჩვენ საზოგადოებას აწუხებს, თითქოს დროის ერთ მონაკვეთში გაჩერდა, გაიყინა და საზოგადოებაც ამ ყველაფერთან ერთად შეეგუა იმ პრობლემებს და გამოწვევებს, რომლებიც ამ 3 ათეული წლის მანძილზე დაწყებული ეთნიკური კონფლიქტებით, დამთავრებული სოციალურ-პოლიტიკური კრიზისებით არ მთავრდება და არ იცვლება. საქართველოში არსებული ბოლო წლების პოლიტიკური პოლარიზაცია არის სწორედ ის ჩიხი, რომელმაც ქვეყანას სახელმწიფოებრიობას ძალიან უკუსულით კონტრპროდუქტიული შედეგები დაუტოვა. ეს ყველაფერი ჩვენს პასუხისმგებლობაზე გადის მოქალაქეების, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვეცა შესაძლებლობა გაგვეაზრებინა ის ბენეფიტები, ის მიღწევები, რომელიც დამოუკიდებლობა მოგვიტანა. ჩვენ ჯერ კიდე ძალიან დამოკიდებული ვართ სხვებზე და ველოდებით მესიას, რომელიც აუცილებლად ერთ დროს მოვა და სწორედ ის გადაგვარჩენს. მაშინ, როდესაც ამ ყველაფერს ჩვენი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა ბევრად უფრო მეტად გადაარჩენს, ვიდრე ვიღაცის მოლოდინი მუდმივად, რომ ამ ქვეყანას რაღაცა ეშველება. სწორედ ეს პოლიტიკური პოლარიზაცია, რომელიც ჩემი აზრით შესაძლებელია მრავალფეროვან, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებში გადაზრდილიყო პირიქით დაპირისპირების და მუდმივი ნიჰილიზმის საფუძველი გახდა. ნიჰილიზმის, რომელიც ძალიან დეპრესიულ ფონს ქმნის საზოგადოებაში, განსაკუთრებით მოწყვეტი კატეგორიის ადამიანებისთვის, რომლებიც ძალიან დამოკიდებული გახადა სახელმწიფომ ყველგან. რეგიონში განსაკუთრებით კარგად ჩანს ეს ყველაფერი. სამეგრელო ზემოსვანეთი, რომელიც სამწუხაროდ ლოკაციურად ძალიან მაღალი მოწყვეტობით გამოირჩევა თავისი გეოგრაფიული არეალიდან გამომდინარე და ის არის გაყინული კონფლიქტის ადმინისტრაციული საზღვრის განაპირა მდებარე რეგიონი, ძალიან კარგად ჩანს აი ეს პოლარიზაცია. და ამ ათეული წლის მანძილზე, რაც ჩვენ მივახციეთ, არის ის, რომ ჩვენ ვერ განვავითარეთ ეს პროცესები საზოგადოებაში, არ ავიღეთ პასუხისმგებლობა ჩვენს საკუთარ არჩევანზე და არჩევანის კულტურა ძალიან დაბალი გავხადეთ, განათლების სისტემის ძალიან მყიფე როლი ფორმალური განათლების ფარგლებში, რაც რეგიონში კარგად ჩანს, იმიტომ რომ რეგიონში არ აქვს იმისი შესაძლებლობა, რომ ბევრი რამე შესთავაზოს ცენტრისგან განსხვავებით მოსწავლეს და მოწყვლადი კატეგორიის ოჯახების ძალიან მრავალი, ასე ვთქვათ, ოდენობა რეგიონის დონეზე კიდევ ერთხელ გვაფიქრებინებს იმას, რომ მხოლოდ მშობელს მიანდო განათლების სისტემამ ახალი მოქალაქის ჩამოყალიბების პროცესი, თუ მშობელს აქვს სოციალურად მისი გარანტი, რომ ბავშვებს ხელი შეუწყოს განათლების პროცესში, ესე იგი ის იქნება აქტიური მოქალაქე, თუ არა სკოლა არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მოქალაქე აღზარდოს. და მესამე და მნიშვნელოვანი, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის რეგიონის დონეზე დეცენტრალიზაციის ძალიან მყიფე როლი. ჩვენ ფაქტიურად ძალიან მცირე ბერკეტი გვაქვს იმისთვის, რომ გადაწყვეტილების მიღება რეგიონის დონეზე დარჩეს რეგიონში. ჩვენ ისევ ცენტრზე ვართ დამოკიდებული, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ქაღალდზე გაწერილი საკანონმდებლო ბაზა და ზურგი იმისი, რომ მაქსიმალური დეცენტრალიზაცია მოვახდინოთ რეგიონებში, ჩვენ არ ვაძლევთ შესაძლებლობას რეგიონებს მივცეთ ეს ყველაფერი რეალურ, ასე ვთქვათ, ბერკეტად, რათა მათ ადგილზე გადაწყვიტონ ყველა ის ფინანსური, მატერიალური, სოციალური, კულტურული, საგანმანათლებლო ხასიათის ის შესაძლებლობები, რაც არსებობს მუნიციპალურ დონეზე შესაძლებლობების თვალსაზრისით. და ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი. და ყველაზე მთავარი, ამ პოლარიზებულ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სივრცეში გადაწყვეტილების მიმღებ პირებს, პოლიტიკურ პარტიებს ძალიანაც აწყობთ ესეთი დაქსასული, მიზანზე არაორიენტირებული საზოგადოება, რომელიც პასუხისმგებლობას არ იღებს და მუდმივად არის იმის მოლოდინში, რომ აუცილებლად მის მაგივრად ვიღაცა გადაწყვეტილებას მიიღებს.